ნეიტრალური, მიუკერძოებელი, დაბალანსებული, საზოგადოებრივი რადიოს საინფორმაციო სამსახური. საათის დასაწყისში ტალღაზე FM 102.4. საინფორმაციო გამოშვება რადიო 1-ზე. 19 საათზე მუშაობას განაგრძობს რადიო 1-ის საინფორმაციო სამსახური. დღის ახალ ამბებს გიორგი ჭანიშვილი გაგაცნობთ. პრემიერ-მინისტრიმ სახელმწიფო მაღალჩინოსნების პასუხისგებლობის საკითხს აყენებს, რომლებიც დაკისრებულ მოვალეობას ვერ ასრულებენ და რომელთაც ვერ განახორციელეს ბიუჯეტის გათვალისწინებული სამუშაოები. ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხმამაზე დღეს ეკონომიკური გუნდისაგან 2015 წლის ბიუჯეტის ორთვის შესრულების შესახებ ინფორმაცია მოითხოვა. მომავალი კვირისთვის დაიგეგმა სპეციალური შეხვედრა, რომელზე დეტალები გახდება ცნობილი. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ყველა აგებს პასუხს მინისტრები, მერები, გამგებლები, ყველა ის მოხელე, რომლებიც დაკისრებულ მოვალეობას ვერ ასრულებს. ფინანსთა მინისტრის განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ თანხები გამოყოფილია, რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდიდან ხარჯვა დაწყებული არ არის. საუბარი 82 მილიონ ლარზე, ხატურის ინფორმაციით. ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების მხრივ ჩამოჩენა აქვს განათლების, ენერგეტიკის, სოფლის მეურნეობისა და ჯანდაცვის სამინისტროებს. ფინანსთა სამინისტროს სახელმწიფო უწყვილისაგან ხარჯების შემცირების შესახებ ინფორმაციას 16 მარტამდე ელოდება. მთავრობის ხდომაზე ნოდარ ხადურმა რეკომენდაციები წარმოადგინა. სეკვესტრი არ შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს და სოციალურ ხარჯებს. მინიმუმამდე დაიყვანენ ადმინისტრაციული შენობების რემონტისთვის, ახალი მანქანებისთვის, სათავისთვის, მილინებისთვის და სასწავლო შებულებისთვის გათვალისწინებულ ხარჯებს. ამასთან ფინანსთა მინისტრი აცხადებს, რომ მთავრობა არაპირებს გადასახადების გაზრდას. რეკომენდაციები მთავრობას საერთაშორისო სავალუტო ფონდმა უკვე დაუწერა. ხელისუფლებას ეკონომიკური შოკიდან გამოსასწორად ბიუჯეტიდან ხარჯების შემცირება ან გადასახადების გაზრდა მოუწევს. არჩევანი მთავრობის პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზეა. საერთაშორისო სავალუტო ფონდი შემცირებული ბიუჯეტის პირობებში ეჭვს აყენებს 2%-იან ეკონომიკურ ზრდასაც. ფონდის პროგნოზით, მომდევნო თვეებში ლარის გაუფასურების გამო ინფლაციის ზრდაცაა მოსალოდნელი. სავალუტო კრიზისის პირობებში ეროვნული ბანკის მიერ გადადგმულ ნაბიჯზე სავალუტო ფონდის შენიშვნები აღარა აქვს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი სხვადასხვა დონ სესხის აღებას არ ეთანხმება და ეკონომიკურ გუნდს რეფორმების გატარებასა და ინვესტორებისათვის ხელსაყრელი გარემოს შექმნას ურჩევს. წლის მეორე ნახევარში ველოდებით, რომ ინფლაცია მიაღწევს მიზნობრივ მაჩვენებელს. ეს პროგნოზი საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა ირაკლი მესტვირიშვილმა გააკეთა. მესტვირიშვილის თქმით, მათთვის არ იყო გასაკვირი, რომ სავალუტო ფონდმა მხარი დაუჭირა ეროვნული ბანკის პოლიტიკას. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ მომავალშიც გააგრძელებენ მაკროეკონომიკური სტაბილურობაზე ორიენტირებულ პოლიტიკას. სავალუტო ფონდის რეკომენდაციებს ქართველი პოლიტიკოსები აფასებენ. უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ ახლა რეკომენდაციები დეტალურად შესწავლა და გაანალიზებაა საჭირო. ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრის ნოდარ ებანოვიძის თქმით, მთავრობის განაცხადი ეკონომიკის 2%-იან ზრდასთან დაკავშირებით მიღწევადია და სავარაუდოდ ამაზე დაბლა არ ჩამოვა. ნაციონალური მოძრაობა კი საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზის იარემ ზურაბ ჯაფარიძემ განაცხადა, რომ დიდი ალბათობით ეკონომიკის ვერც 2%-იანი ზრდა ვერ იქნება მიღწეული. სავალუტო ფონდის მსგავსად ინფლაციის ზრდასა და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის შემცირებას პროგნოზირებენ ექსპერტები. ეკონომიკური განვითარების ცენტრის ხელმძღვანელიც რომან გოცირიძის განცხადებით, თუ კლავ გამეორდა ის, რომ ბიუჯეტის ძირითადი ნაწილის გადახარჯვა ნოემბერ-დეკემბერში მოხდება, რაც მთავარი მაპროვოცირებელი იყო ლარის დაცემისა, სურათი შეიძლება უარესი იყოს. ექსპერტი დემონ გიორგიძე ასევე აღნიშნავს, რომ ფასების ზრდა უკვე შეინიშნება და შესაბამისად ინფლაციაც მოიმატებს. სოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო ფიჩის განცხადებით, რუსეთის ეკონომიკის შენელებმა მეზობელ ქვეყნებსა და დსთ-ს სივრცეზე უარყოფითად მოქმედებს. ფიჩის ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ რუსეთის ეკონომიკურმა კრიზისმა რეგიონის ქვეყნებს შორის ყველაზე ნაკლებად საქართველო დააზარალა, რომელიც ყველაზე ნაკლებადაა დამოკიდებული რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობებსა და რუსეთთან გადარიცხვებზე. ამ ფაქტორების მიუხედავად სააგენტო მიუთითებს, რომ მან 2015-2016 წლებში საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზები შეამცირა. ფიჩის ხაზგასმით დადებით შეფასებას ადგილებს იმ ფაქტს, რომ საქართველომ და სომხეთმა საკუთარი ვალუტა თავისუფალი ცურვის რეჟიმში გადაიყვანეს, რითაც ეკონომიკური შოკი შეარგვილა და სავალუტო რეზერვები შეინარჩუნეს. რუსეთსა და აფხაზეთის დე ფაქტო მთავრობას შორის გაფორმებული თანამშრომლობისა და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება ძალაში შევიდა. ამის შესახებ რიანოვოსი აფხაზეთის დე ფაქტო პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრეს-სამსახურზე დაყრდნობით წერს. გავრცელებული ცნობით, რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში ცერემონიალი გაიმართა, სადაც მხარემ რატიფიცირებული დოკუმენტი გაცვალეს. შედეგად ეგრეთ წოდებული შეთანხმება ამოქმედდა აფხაზეთის დე ფაქტო მთავრობის მხრიდან. ცერემონიალზე ესრო რუსეთში აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ელჩი იგორ ახბა, რუსეთის მხრიდან კი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასინი.
ხელშეკრულებას, რომელიც დღეს თითქოს ძალას შევიდა, არანაირი ლეგალურობა არ აქვს. აცხადებს უცხოელთა ურთიერთობის საკითხებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი ზურაბ აბაშიძე. მისი თქმით, ამ ხელშეკრულებას არავინ მსოფლიოში არ აღიარებს, გარდა რუსეთისა და კიდევ 1-2 ქვეყნის, ასე რომ სამართლებრივად ამ ხელშეკრულებას, რომელიც დღეს თითქოს ძალას შევიდა, ფაქტობრივად არანაირი ლეგალურობა არ გააჩნია, აცხადებს აბაშიძე. ამ დროსაც ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგიენკო ჯანდაცვის სამინისტროში თბილისის მერიისა და 112 წარმომადგენლებს ხვდება შეხვედრაზე სისტემაში არსებულ ხარვეზებზე. მსჯელობენ დავით სერგიენკოს ინფორმაციით, სასწრაფო დახმარების მანქანის დაგვიანება ზოგჯერ 45 წუთიდან 1 საათამდე პერიოდში ადგენს. მისი თქმით, ამ მიმართულებით არის სისტემური პრობლემა, რომლის გადაწყვეტის მიზნით ჯანდაცვის სამინისტრომ შეიმუშავა გეგმა, რომელიც 112 წარმომადგენლებს დღეს გააცნობენ. საკადრო ცვლილებები მერიაში თანამდებობა დატოვა ადმინისტრაციის უფროს მარეზო ჩახავამ და მისმა მოადგილემ მარიამ შელეგიამ. დედაქალაქის მერიაში აცხადებენ, რომ ჩახავამ განცხადება გათავისუფლების მოთხოვნით თავად დაწერა, ის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობას გასული წლის აგვისტოდან იკავებდა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ თბილისი ვიცე-მერის თანამდებობაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე დიმიტრი ხუმსიაშვილის კანდიდატურა განიხილება. ეს ფაქტი თავად ხუმსიაშვილმა დაადასტურა. საქართველოს მთავრობამ Microsoft-თან სალიცენზიო შეთანხმება გააფორმა. საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება რეგიონში პირველი იქნება, ვინც Windows-ის ოფიციალურ ლიცენზირებულ ვერსიას გამოიყენებს. პრეზენტაციას პრემიერ-მინისტრის მთავრობის წევრები და Microsoft-ის ვიცე-პრეზიდენტი ესწრებოდნენ. მათი თქმით, გაფორმებული ხელშეკრულების შედეგად სამთავრობო სტრუქტურების პროგრამული უზრუნველყოფა კიბერ შეტევებისგან დაცული იქნება. მთავრობას ლიცენზირებული Microsoft პროგრამები დაახლოებით $17 მილიონი დაუჯდება. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლისთვის მოსამზადებელი სამუშაოები გრძელდება უკვე 4 დღეა თბილისსა და რამდენიმე რეგიონში. ანალოგიური და ციფრული ღია საეთერო სიგნალები პარალელურ რეჟიმში ვრცელდება. 7 მარტიდან კი ციფრული სასწრაფო მაუწყებლობა მთელ საქართველოს მოიცავს. ტელერადიო ცენტრი განმარტავდა, რომ ამისთვის უკვე ყველაფერი მზადარი. ცენტრს დღეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილეც ესტუმრა. დიმიტრი ხუმსიაშვილი პროცესის მიმდინარეობას გაეცნო, ტექნიკური აღჭურვილობა დაათვალიერა. სამთვიანი სასწრაფო პარალელური მაუწყებლობის შემდეგ 17 ივნის ანალოგიური სიგნალი მთელ საქართველოში გაეთიშება და ქვეყანა ციფრულ მაუწყებლობას ბაზე გადავა. ციფრული სიგნალის მისაღებად საჭირო ეგრეთ წოდებული სეტბოქსების უფასო მიღება სოციალურად დაუცველ მოსახლეობას უკვე მარტის ბოლოდან შეეძლება. დაბოლოს, საქართველოში ამაგამ ყინვაა. მოსალოდნელი გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით, დღეს ღამით დასავლეთ საქართველოში 2, აღმოსავლეთ საქართველოში კი -5 გრადუსი ყინვა დაფიქსირდება. დედაქალაქში კი სინოპტიკოსები ამაგამ -1 გრადუს ტემპერატურას პროგნოზირებენ. რაც შეეხება უახლოესი დღეების პროგნოზს, გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით, ქარი ჩადგება და ხვალიდან ამინდი გაუმჯობესდება, ზოგან შენარჩუნდება ცირე ნალექი. 7 მარტს ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში 23 გრადუსამდე, აღმოსავლეთში კი 17 გრადუსამდე მოიმატებს. 8 მარტს დასავლეთში მცირე წვიმა, აღმოსავლეთში კი უნალექო ამინდია, ნავარაუდები. ამ დროისათვის სულ ეს იყო რადიო ერთის საინფორმაციო სამსახური, მუშაობას 20 საათზე განაგრძობს. ჩაერთე რადიო ერთზე. საჭიროა ერთხელ მოусმინე ინფორმაციას.